საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიუნხენის კონფერენციის ფარგლებში დღეს მონაწილეობას პანელურ დისკუსიაზე მიიღებს, რომელიც რეგიონულ უსაფრთხოებას შეეხება. მსჯელობა თბილისის დროით 19 საათსა და 30 წუთზე დაიწყება დისკუსიაზე, როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი აღნიშნავს, პრემიერი საქართველოს როლზე გაამახვილებს ყურადღებას და იმ პროექტებზე, რომლითაც ჩვენი ქვეყანა ხელს ევროპის ენერგო უსაფრთხოებას შეუწყობს. კეთი ქარდაბა შემოგვიერთება მიუნხენიდან პირდაპირ ეთერში, გისმენთ კეთი. Tilam șuita bisanino, ce-am luat debit Miuhenis, conferenții Gaxnas, Pirueliove, Mumxane Belik, neba Eurocomisiei, prezidenti Ursula von der Leyen, da, luat debit Ahal Gzavnileps, Turogor Hedaps, Eurocomisia, Mimdinare, Sakit Heps, Europa și Romelic, Pirda Pirkaușiršia, Usabrtoje Bastanda, Eheba, Ukraina și Omis Dasrulebas, da, Rusetis și Zulebas, Rom Dataos, Ukrainis teritoria. Sagamos, luat debit, ce-am discusias, Romli Sahalc o debat, არის სამხრეთ კავკასიაში მშვიდობის შენება, სადაც სიტყვის გამოვა საქართველოს მთავრობის მეთაური ირაკლი ღარიბაშვილი. Ამ პანელურ დისკუსიას წარუძღვება კონფერენციის ხელმძღვანელი და ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად ამ სესიაში მონაწილეობას მიიღებენ სომხეთის პრემიერ-მინისტრი და აზერბაიჯანის პრეზიდენტი. Მთავარი საკითხი ეხება საქართველოს როლს რეგიონში, როგორც შუამავალს და ასევე იმ პროექტებს, რომელიც ხელს შეუწყობს საქართველოს პოზიციების გაძლიერებას. Ახალ გეოპოლიტიკურ გარემოში იმ გამოწვევების ფონზე, რომლის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაც ეს არის ენერგო უსაფრთხოება, საქართველოს შეიძინა ახალი როლი და ფუნქცია დღევანდელ გარემოში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი პანელურ დისკუსიაში ისაუბრებს საქართველოს მოტივაციაზე იმისთვის, რომ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში, როდესაც საუბარი ეხება ევროპის ენერგო უსაფრთხოებას, ევროპისათვის ენერგო რესურსების მიწოდების დივერსიფიკაციას, საქართველოს აქვს განზრახული, რომ ამ პროცესის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყოს და სწორედ ამას ადასტურებს მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა აზერბაიჯანის და საქართველოს და ასევე ორი ევროკავშირი წევრი ქვეყნის მონაწილეობით. Და ამ პროექტით, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ საქართველოს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური აფილიაცია, ასე ვთქვათ, ევროკავშირთან, ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი, ხოლო მეორე მხრივ ჩვენ გვინდა პროექტები, რომელიც ფიზიკურად დაგვაახლოებს ევროკავშირთან. Ფიზიკურად დაახლოების გარდა საქართველოს სჭირდება წლის ბოლოს კანდიდატის სტატუსი, რაც არის აუცილებელი ეტაპი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, ვინაიდან კანდიდატის სტატუსის შემდეგი ნაბიჯი არის მოლაპარაკებების გახსნა წევრობაზე. საქართველოს აქვს პოზიტიური მოლოდინი, რომ ევროკომისიის დასკვნა, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ ოქტომბერში, იქნება ისეთი შინაარსის, რომელიც გზას გაუხსნის ჩვენს ქვეყანას, რომ ევროპული საბჭოს წარმომადგენელი უკვე დეკემბერში მიიღონ გადაწყვეტილება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. Ამ საკითხთან დაკავშირებით და 12 პუნქტის იმპლემენტაციაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გუშინ ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტს, ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში, ჯოზეფ ბორელს ესაუბრა და ბორელი ასევე გამოეხმაურა ტვიტერზე ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრას. Მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში კარგი საუბარი მქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილსა და საგარეო საქმეთა მინისტრ ილია დარჩიაშვილთან. საუბარი შეეხო საქართველოს რეფორმების დღის წესრიგით გათვალისწინებული ამოცანების განხორციელებისა და ევროკავშირის გზაზე წინსვლის მიღწევის საჭიროებას. ვაგრძელებთ ურთიერთობების გამტკიცებას და ერთად გომას საქართველოს მედეგობისა და ევროპული უსაფრთხოების დაცვის გასამტკიცებლად. Საქართველოს პრემიერ-მინისტრს აქვს დღეს პანელური დისკუსიის გარდა ორმხრივი შეხვედრები, როგორც გვითხრეს, ყველა შეხვედრაზე იქნება გამახვილებული ყურადღება საქართველოს ევროპულ მისწრაფებაზე და ევროატლანტიკურ მიზნებზე და იმ გეგმის მისაღწევ გზებზე, რომელიც უკავშირდება საქართველოს სწრაფ გაწევრიანებას ევროკავშირში და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში.